უამრავ კონკურსანტს შორის შანსის მოლოდინშია პატარა მარიამ დალალიშვილი. მე ვარ მარიამ დალალიშვილი, 7 წლის. უი! მოდი, რაღაცა ხო ხარ, ლამაზი ნაწნავებიც გაქვს. ლამაზი კოსტიუმი შეგიკერავს. სულ მალე 7 წლის მარიამი სცენაზე გამოვა. აბა აბა, ნუ გეშინე, ნერვიულ წათი. გამარჯობა. გამარჯობა, ლამაზო. რა ქვია? მარიამი. რამდენი წლის ხარ? 7. და ცეკვავ. და რა ცეკვავ? ჯეირანს. ვაუ! დაიც. ნამდვილი პროფესიონალი ხარ. მადლობა. თელი გულით, რა ვიცი, ყველაფერი ამოიღე და დაგვიდე, ძალიან ძალიან სამერტავი ნომერი იყო ნამდვილად. მადლობა. იმე გასაკუთრებით მომწონდა, რომ ტრაპატაბატუ და ასეთ. ხო. პატარა ბზრიალა, ლამაზი გოგო. ყოჩა, ძალიან კაი გოგო ხარ და მე მგონია რომ შეგან ძალიან ძალიან კარგი მოწყობი დათქო. მადლობა. და უარო, ეს ბავშვი ყავს ძალიან იჭიერი. ეს არის ნიჭიერი. აი, ეს არის ნიჭიერი. ამიტომ მე რა თქმა უნდა ვიფიქრე. ეს ამბობდეს. მე ვამბობ ძალიან დიდი. სანადი გახდა გეოდები შემდეგ. როგორ გამოგდის ეს ელამაზად ეს მოძრაობები მიხრა მოხრები? აი არ ვიცი, ძალიან კარგი გოგო. გელოდებით შემდეგ ტურში. აბა, გაიგეთ, მარი. მართლაც ძალიან იჭირი აღმოჩნდა პატარა ჯეირანი. მარიამის ცეკვას ჩვენ მეორე ტურშიც ვიხილავთ.